შინაგან საქმეთა სამინისტრო საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო 65 მაშველი დილის 5 საათზე დამობილიზებულია სოფელ მლეთაში ლომისის ალოცავის მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ დროს სხვადასხვა დაზიანების მქონე ათობით ადამიანს გაეწია დახმარება. მაშველები დღისბოლოდან დარჩებიან ადგილზე და ყველა საჭიროების შემთხვევაში დაეხმარებიან ხალხს. ლომისის ალოცავიდან ჩამოვდიოდი, გადამიბრუნდა ფეხი, ოპერატიულად გამოჩნდნენ მაშველები და გამიწიეს პირველადი სამედიცინო დახმარება. გადამიყვანეს ჩემთვის უსაფრთხო ადგილას, რისთვისაც უხდი დიდ მადლობას.